გოგა ჯიჯიჯი წერტილი ქო წარმოგიდგენთ ფრინავს დედა, უნდა დავიჭირო. მეგობარო, ქალებს არ ენდო. მათ დაპირებებს ირონიით შეხედენ და გაიარენ. ქალები თითქოს სიყვარულზე გველაპარაკებიან, მაგრამ თუ დააკვირდები, მოღალატე ბუნებას მათი სამოსის საამურ შრიალსა და თრთოლვაში ამოიცნობ. ისიც გაიხსენე, რომ ეშმაკმა ადამის სამოთხიდან ქალის დახმარებით გამოაწევა. მორასოდეს იფიქრებ, რომ თუ შეგიყვარდა, ეს გრძნობა შლებად არ გადაგაქცევს და არ დაგიმორჩილებს. რადგან არ არსებობს მამაკაცი, რომელიც ლამაზი ქალის მიერ დაგებულმა ხეში ერთხელ მაინც არ გადმულა. მოიცენი, ზღაპარი ჭეშმარიტებას მოგვითხრობს. ჭეშმარიტებას, ეგ ხომ ზღაპარია, 1001 ღამის ზღაპარი და რეალობა. ერთი ღამე. მონაწილეობენ ამით ერგენჩი, ბერგუზარ ქორელი, თარდუქ ლორდუნი, ჯეიდა დულენჯი, თომრი სინჯერი, მეტინ ჩეკმეზი, იონჯა ჯოველიემელი, ერგუნ დემირი, მერალ ჩეტინკაია, აითა ჭოსტუნა, ერდალ ბულუნგეჩი, სევდა აქტოლგა, სუქი ტექნიკერი, ეფეჩინარი, ჰაზალ გურული და პეიზან ჩაპა. დამდგმელი რეჟისორი სემა გოქსუთანამანი. ოპერატორი თოლგა ჩეტინი. კომპოზიტორი ქირაჩი. სცენარის ავტორები ილდის თუნჩი, მეჰმედ ბილალდედე, მურათ ლუთფუ და ეთემი ექტამ. პროდიუსერი ეროლ აუჯი. რეჟისორი ქუდრეთ საბანჯი. ქალებს თუ არ ვენდობით, არც ისინი გვენდობიან. ქალებს ჩვენი ნდობა არ სჭირდებათ ქერემ. კაცებს არც ენდობიან. უბრალოდ თავსაჩვენებენ, რომ ასეა. სინამდვილეში კი მათი მიზანი ფული და ძალაუფლებაა. ასე არ არის. დამიჯერე ასეა. მაგიდებს გადახედენ. იმ ქალებსა და მამაკაცებს შორის ყველაზე ცოტა 30 წლიანი ასაკობრივი სხვაობაა. როგორ ფიქრობ, ეს ქალები რას ეძებენ? სიყვარულს, ალერს? იმათ რას უყურებ, ისედაც ეთყობათ რა კატეგორიის ქალები არიან. ქალები ხომ არიან. დანარჩენებიც მოგვენან. ზათხარ? აზრ ბა მოდივარ. მეძინება. სუხელ არ ძინებია? არა, მეძინა. მეძინა. მაგრამ კიდევ გეძინება. გადი.
დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ელჩინბეი, გისმენ. ამბობენ რომ თქვენს Volkswagen-ს Porsche ზრევა აქვს. ჩემს Volkswagen-ს რას ერჩი? შეიძლება კარი დავხუროთ. გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა. დილამშვიდობისა მეგობრებო. გამარჯობა. ödüllü mimar პრემიის ლაურეატი არქიტექტორი ქალბატონი ჯერ არ მოსულა? მეგობრებო, მოირთვით. buyurun ელჩინბეი, გთხოვთ. Onur. ელჩინბეი, გავიგეთ თქვენი ასაკის ხალხს კომპიუტერების წინააღმდეგ აქცია მოუწყვია, მართალია? კერამ, კარგი რა, ნუმარცხენ. რატომ? გგონიათ კომპიუტერების საუკუნეში თქვენისთან ახალხი არავის ჭირდება? კარგი რა, ამას ვერ დავიჯერებ. ყველა მიცის რომ თათბირი დილას არის დანიშნული. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ოდიშ გიხდით. დამაგვიანდა. saatiniz mi çaldı? მაგვიძე არ ამარდარეკა? არა, დარეკა. Çaldı დარეკა, ama მაგრამ მაინც დაგაგვიანდათ. geç kaldınız. ნაბრძანდი დავიწყოთ, დრო შეზღუდული გვაქვს. Arkadaşlar მეგობრებო, როგორც თქვენთვის არის ცნობილი, დუბაის ტენდერი ჩვენ მოვიგეთ. 45'er kaldı. დღეიდან Sky Tower-ის 45 სართულიანი 2 ცათამბჯენის პროექტი ჩვენია. ყველას მადლობას მოგახსენებთ. მეც დიდ მადლობას მოგახსენებთ, მეგობრებო, არაჩვეულებრივად იმუშავეთ. მინდა განსაკუთრებული მადლობა შეჰრაზად ჰანიმს გადავუხადო. მის გარეშე დუბაის ტენდერში გამარჯვება შეუძლებელი იქნებოდა. როგორც იცით, შეჰრაზად ჰანიმის მიერ შემუშავებულმა დამაკავშირებელი ხიდის და ამრეკლავი ფასადის პროექტმა არქიტექტორ ჰალით მონის ფონდის სპეციალური პრემია დაიმსახურა. დიახ, კიდევ ერთხელ გილოცავთ. გილოცავთ. გმადლობთ. Yarışı რადგან გამარჯვებული პროექტი თქვენ გეკუთვნით, აჯობებს დეტალური მოხსენება თქვენგან მოვისმინოთ. გთხოვთ. დიდი მადლობა. ეს გამარჯვება ყველა ჩვენგანის დამსახურებაა. proje პირდაპირ პროექტზე გადავიდეთ. როგორც იცით, Sky Tower-ი წარმოადგენს 78,000 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზე განლაგებულ 2 ცათამბჯენს, რომლებიც ერთმანეთთან ხიდით არის დაკავშირებული და მათი ფართობი 55,000 კვადრატულ მეტრში ადგენს. შენობები წყალში აირეკლება და 4 შენობა მოჩანს. oturarak თუ გაბრძანდებით, უფრო უკეთესად გავიგებთ. ცათამბჯენებს შორის არსებული დაშორება საშუალებას გვაძლევს, რომ იგი სხვადასხვა დანიშნულებით გამოვიყენოთ. კან, მოვედი. ანჩილო, დედიკო მოვიდა, გამარჯობა. გამარჯობა, ნიგარჰანი.
დიდი მადლობა. Resim mi yaptın? ეს ინდა ხატი? Çok güzel. თავამაზია. Kuklalar. ჩვენი თოჯინები. Kuklalarımız bu. ისევ აქ არიან. დავქნათ, ავალაპარაკოთ. Merhaba Işık. გამარჯობა ვირო. Bak. კაფე? მე დიდი კალათა მაქვს. შოკოლადით არის ავსე. Dolu. ბევრ შოკოლადს უშევჭამ. ალერგია დაგომართება. ასია წაღვო. Evet. მართალი ხარ, მაგრამ მე მაინც ვჭამ. ალერგიის არ მეშინია. Sen de çok შოკოლადი ძალიან გიყვარს ახლა. evet kardeş. Çok seviyorum. ძალიან მიყვარს კან. შეჰრაზად ხანი. ექიმი რეკავს. სასწრაფო თქვენთან დალაპარაკება უნდა. ათილა ბე. Ne? რა? Ciddi mi? მართლა? Tamam. დიახ, ახლა მოვდივარ. Hoşçakalın. დროებით. ონურბეი დარწმუნებული ბრძანდებით რომ არაფერს შეჭამთ. Yok hayır teşekkür. მადლობა არ მინდა, მალე უნდა წავიდე. თუნებას დამთავრდ გავალზე რამე შეჭამ. Siz ჯერ არ გიჭამიათ? დაბრძანდით. ონურბეი, რამდენიმე წუთს ვერ დამეთქვით? თათვირი მალე დამთავრდა და დალაპარაკება ვერ მოვახერხე. სკაი ტაუერთან დაკავშირებით ახალი იდეა მაქვს. დაჯდომა არ შემომითავაზებია. ონურ, ჩემთან მიღებაზე ჩავეწერეთ? თქვენი მდივანი ადგილზე არ იყო. ახლა ვეგაბრძანდით. ხოთ. სულ რამდენიმე წუთს გაბრძანდით. რათა ვხედობაა, რა უტიფრობა. ეს კალი სამსახურში ვერ მიიღო. საკონსულტაციო სააგენტომ, რომელთანაც შენ თანამშრომლობ. ხომ გითხარი არქიტექტორები ჩვენ შევარჩიეთ მეთქი. ისმაილ ბეისთან დამაკავშირეთ. Hata yapmışız. შეცდომა დავუშვით. იმ ხალხს უამრავ ფულს უხდით, რომ შესაფერისი კადრები მოიძიონ. ეს ქალი სადიპოვეს. მე ვერ მიხვდები არქიტექტორია თუ იაფასიანი მეწავე. ისმაილ ბეი, ჩვენთან არქიტექტორად რომ გამოგზავნეთ. იმ ქალს რა ქვია? არ ვიცი, ჟალე მგონი ჟალე. ჟალე. არ ვიცი, ჰოლდინგში 100 ჟალე ხომ არ ყავს. სამსახურიდან გაათავისუფლეთ. დღესვე. მიზეზით გამოიფიქრეთ. ნიღ. რა ხალხთან გვაქვს საქმე? როგორ ფიქრობ, ასეთი ქალი დუბაის პროექტზე მუშაობას შეძლებს? არ მგონია, მოთუმ გითხოვ ამ შენობაში მუშაობაც გაუჭირდება. დავიდეთ. დონორების პაკეტი. ჩვენი დონორი ბაქოში, აზერბაიჯანში ცხოვრობს. 38 წლის ქალია. მიჰრიბან ვაჰაბსადენ. 15 წლის ბიჭი ლეიკენი დაეღუპა. საბრალო. თუნეს გაურების საკითხს მოგვარებს სიამოვნებით ჩამოვა და დონორი გახდება. რა თქმა უნდა, მოვაგვარებ. მოგზანდით. ხაბედნიერება. განსა და მიჰრიბან ვაჰაბზადეს ერთნაირი ანტიგენების სტრუქტურა აქვს. რა თქმა უნდა, განმეორებითი ანალიზი მაინც ჩატარდება. ფიქრობ, თქვენს ბიჭს განკურნების დიდი შანსი მიეცა. მადლობა ალახს. ალბათ იცით, ზღვის ტუნის გადანერგვა ძალიან ძვირი ღირს. დიახ, თანხასთან დაკავშირებით არ გვისაუბრია. დაახლოებით რა იღირება? უკვე გავარკვიე, ზუსტ თანხას ვერ დავასახელებ, მაგრამ ალბათ 200,000 დოლარი დაგჭირდებათ. მე? რა? დაახლოებით ასეა. შესაძლოა ნაკლები დაждდეს, მაგრამ 200,000 დოლარი უნდა ვივარაუდოთ. რას ამბობთ, ათიობე? ვიცი, ძალიან დიდი თანხაა, მაგრამ სამწუხაროდ ამ დაავადების მკურნალობა ძალიან ძვირი ღირს. მიჰრიბან ვაჰაბზადე უნდა ჩამოეყვანოთ. ქაანის მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. მაგრამ არ მიგონა ასეთი ძვირი თუ იქნებოდა. მოგზანდით, თქვენი მაგიდა მზადაა. დილისთან ფირმა კარგად შევიარა. ასეა, უკვე დავწყნარდი. პროექტი დეტალურად განვიხილეთ.
მორემბეი, დღეს რა თევზი გაქვთ? იმედი მაქვს ისევ სქელშუბლას არ შემოგთავაზებთ. არა, ოკეანის საუკეთესო თევზი გვაქვს. სპეციალურად თქვენთვის შევინახე. კარგი, მოგვიტანეთ. იმ დღეს ხუნთქარი უჭამეთ, უგემრიელესე იყო. კიდევ გაქვთ? რა თქმა უნდა, კერემბეი. თქვენთვის ყველაფერი გვაქვს. რახი მოგართოთ თუ თეთრი ღვინო? მე რა გზდავლევ? მეც რახი მომიტანეთ. ახლავე. ამასობაში ხელი სერიოზულ პრემიას გამოვკარეთ. მართალია? ალით მონის პრემია სახუმარო საქმე არ არის. გეთანხმები. ის ქალი არქიტექტორი, ნამდვილი პროფესიონალია. რა ქვია? ქალების სახელებს ვერასოდეს იმახსოვრებ. მე თუ რატომ? დადგი. დიახ. ეს სახელი უნდა გახსოვდეს. რატომ? შეჰრაზადი ჰქვია. შენი საყვარელი ზღაპრიზნირის სახელი. მართლა? ყურადღება არ მიმიქცევია. განსაკუთრებული ქალია. დახვეწილი მანერები აქვს, არ მეთანხმები? სერიოზულია, გონიერი, თავისი საქმის პროფესიონალი. დათვირზე ხომ დარწმუნდი. თუმცა დილაუდენია საყვედური უთხარი. არ უნდა დაეგვიანა. მთელი 15 წუთი გვალოდინა. რადგან ჩვენმა პროექტმა მისი წყალობით გაიმარჯვა ლაპატია. სხვა შემთხვევაში დათვირზე არ დავუშვებდი. კაცრი ხარ, დაუნდობელი. ნამდვილი მეპატრონის ხასიათი გაქვს. შენ კიდევ მეტის მედადარბილი ხარ. ერთმანეთს ვავსებთ. ონორ, ალმაატის პროექტზე რას ვაპირებთ? ამ პროექტს ჩემ მიხედე. უნდა ყველა საქმე მე გადმოვაბარო? ხომ შევთანხმდით, დუბაის პროექტი ჩემია, ალმაატის კი შენი. არ გამიცვლი? არა, არც ვფიქრო. დუბაის პროექტზე დიდხანს ვიმუშავე. ხო, ჯამე. რა ჯიუტი ხარ? ონორ, მიირთვი. შეჰრაზად, შენზე მივიულობდი. ამდენ ხანს ათხარ. რა მოხდა, რატომ პივი? მადლობ ბენო, ისევ შენ გადამარჩინე. კარგი რა, მეგობრები არ ვართ, რა მოხდა? დღეს ქაანის ექიმთან ვიყავი. მერე? დღეს დონორი ვიპოვეთ. კარგი ამბავია. თუ ასეა, რატომ პირი? დონორი ხომ არსებობს? ძალიან ცუდად ვარ, ბენო. ექიმმა მეთხრა ოპერაციის $200,000 სჭირდებაო. 200,000? უზარმაზარი თანხაა. ამხსენე თანხა არ მაქვს. მუშაობა სულ ახლახან დავიწყე. მანქანის მეტი არაფერი გამაჩნია. ასე მოგამეცდი. თანხა შევაგროვებ ძირფასო, დახმარებას მეგობრებს ვთხოვთ. $200,000 როგორ შევაგროვებ, ბენო? არც კი ვიცი რა გითხრა. კარაკს მიირთმევთ, მამა? იმეთ, კარაკი მიაწოდე. კარგი, მივახშმოთ. რაღაც უცდით. ჩემთვის რატომ და ამდენ ჩვენ შევჭამ? მე ჩვენ შევჭამ. რა ხდება? რა მოხდა შულო? მამიკო, ამდენ ვერ შევჭამ. თუ არ ხშირა და ამდენი რატომ დაასხმევინე? მაგრამ პაპა. საჭმელს დაამთავრებ. ერთ ლუკმასაც არ დატოვებ. გასაგებია? ზოგს ერთი ნატეხი გური ენატრება და მშიერი დადის. თქვენ კი ალაჰის წყალობას არაფრად აგდებთ. შეჭამე შულო, შეჭამე. იდე. მიდი საყვარელო, დაელაპარაკე.
Როგორ ვარ სახლიდან რომ გამომაგდეს? იქნებ არ გამოგაგდეს. მართადოთ, გასკარგავთ. მიდი. მიდი საყვარელო, მიდი. ყურადღებით იყავი. სულ გაისვარე. ვანიდან ჩამოვიდნენ? გალეში შენი მაღაზიის ნახვა უნდათ. ყალი, ტყალი დალიეშვილო. ძოლო, გაიგონე რა თქვა. ალი ქემალმა ვანელების დარწმუნება შეძლო. მომწონს ალი ქემალ, ოჯახ. თავარია კლიენტი გამოჩნდა. რა მნიშვნელობა აქვს საიდანა? ხედავ რევანი მოგიმზადებიათ. ადრე უნდა გეთქვა ამდენ მანქის არ შევჭამდით. გემრიელად მიერთვით ბურჰან ბეი. გმადლობ. მეური გაგიკეთებიათ. გადასაყრელი გახდება. რატომ უნდა გადავყაროთ ბურჰან ბეი? ბავშვები შეჭამენ. შეჭამენ? ვერ გინახოთ. კონდეს დონარია ბურჰან ბეი. თქვენი ნახვა უნდა. მართლა? ოთხარი შემოვიდეს. ნადიდე ჰანიმ ბურჰან ბეი. ოდნავ მაინც მიცემ. ემუდარები. ზევით აიყვანე. გამობრძანდით. ქრისტეს მოვიდა. რას გაიგებ?
როგორ ჩანს სერიოზული მიზეზი გაქვთ შეჰრაზადხანი. ასე დროს იმ სახლში რომ მოხვედით, სადაც თქვენი ნახვა არავის უხარია. იძულებული რომ არ ყოფილიყავი არ მოვიდოდი. ჩვენს მოსანახულებლად არ მოხვედოდით. თქვენი შვილი ძალიან ავადაა. ჩემი შვილი ლეიკემია აქვს. სისხლის კიბო. სასწრაფოდ ზურგის წვენის გადანერგვა სჭირდება. ბავშვებო, თქვენ სათავში ადით. უფროსებს ალაპარაკო გვაქვს. წადით. რაუსინდისო, რა თავხედი ქალი ყოფილა. ყოველგვარი მორიდების გარეშე სახლში მოგვადგა. კაცმა არ იცის რა უნდა. ალბათ საბრალო აჰმედი ახლა საფლავში ტრიალებს. ოსონ. ასე არ არის მადიდეჰანი. აქ რესინდისით მოდის. საბრალო გოგონდა დაგიშავა. მეტი რაღა უნდა დააშავოს დედა. ასეა დედა. აჰმედის სიკვდილი მაქალის ბრალია. ჯაღონის ავსებიჭი მაქალის გამო ზღვაში მანქანით გადავარდა. საბრალო ჩემი ძმა, სულ ახალგაზრდა წავიდა. რატომ გონიათ რომ გოგოს ბრალია? ეს უბედური შემთხვევა იყო. კარგი რა დედა, არ მისმის იმ ქალს რატომ იცავ? მიზანს მოეღწია, ჩემი ძმა ახლა საფლავში წევს. ალიქემა საკმარისია. დედა ჩემს რა ემართება? იმ ქალის ადვოკატობა რატომ გადაწყვიტა? მე რა ვიცი, ეგ დედა შენს კითხე. რაღაც თანხა მაქვს. მაგრამ ოპერაციისთვის არ კმარა. კიდევ $150,000 მჭირდება. გემუდარებით ვურჰანბე. ამ ფულსგან გარდა ვერავის ვთხოვ. რას გადაგიხდით? დამიჯერეთ, გადაგიხდით. თქვენი თქვენი შვილია. ჩემი შვილი? ბავშვი რომელიც ერთხელაც არ მინახავს, ჩემი შვილი როგორ არის? ნახვა თვითონ არის ურვეთ. აჰმედმა რამდენჯერ გთხოვათ. რატომ უნდა მენახა? ჩვენი ოჯახი შეურაცხო. აქ რასინდისით უნდა მოსულიყო. მისი მამა ვიყავე. მომისმინეთ შეჰრაზადხანი. ჩემმა უპასუხისმგებლო შვილმა, ჩემი წინააღმდეგობის მიუხედავად ცოლად მოგიყვანათ. არაფრად ჩამაგდო. ოჯახის ღირსება ფეხქვეშ გათელა. ვურჰანბე, მესმის, მაგრამ გთხოვთ. ახლა ამაზე მოვილაპარაკებთ. თქვენი შვილი ძალიან ავადაა. კვდება. რაცნა ბესურვებათ ის მითხარით, გამოაძღეთ. შეურაცხყოფა მომაყენეთ, გამაგდეთ, მაგრამ გთხოვთ. ბავშვი გადაარჩინეთ, ვურჰანბე. დიდარი კაცი ბრძანდებით. $150,000 თქვენთვის არაფერია, მაგრამ ჩემთვის ეს ძალიან დიდი თანხა. ვის არ თხოვე, როგორ არ მეცადე, მაგრამ ვერ ვიშოვე. ვერა, ბავშვი ჯერ მხოლოდ 5 წლისაა. მუდარებით, ვურჰანბე. ალაჰის ხათრით, დამეხმარეთ. გთხოვთ. არ გიცნობთ შეჰრაზადხანი. მხოლოდ ის ვიცი, რომ ჩემი შვილის სიკვდილში დამნაშავე ხართ. სხვა არაფერი ვიცი. არა. ასე არ არის, ვურჰანბე. გაიმახსოვრეთ. 10 სიცოცხლე რომ მქონდეს, ერთსაც არ გავიმეტებ. არც თქვენთვის და არც თქვენი შვილისთვის. ვურჰანბე. ხომ გითხარით? თქვენი შვილი კვდება. დავიჯერო ბავშვის ბედი, სულ არ განაღლებთ? ზნეობას ვერ მოსწავლეთ, შეჰრაზადხანი. სიტყვებში არ ჭირეთ. ასეთი დაუნდობელი მიიქნებით.
თხოვთ. დიდი ხანია დავივიწყე რომ აჰმეთი ჩემი შვილი იყო. მეორე დამსახში აღარ მოხვიდეთ. يحييها الذي أنشأها أول مرة وهو بكل خلق عليم الذي جعل لكم من الشجر الأخضر რამშვიდი საღამოა ისევ წვიმს დედა ჩემი პანაშვიდ სიხდის وليس الذي علق არასოდეს ავიწყდება დედა ჩემს მამა ჩემის გარდაცვალების დღე არასოდეს ავიწყდება მიუხედავად იმისა რომ მისი ქმარი სხვა ქალის ლოგინში მოკვდა ყოველ წელს მის მოსახსენიებელ პანაშვიდ სიხდის და ბაღი წმინდა ჰანგებით ივსება ყოველ წელს ერთი და იმავეს გახსენებით როგორ არ დაიღალე რატომ არ გინდა ეს ამბავი ერთხელ და სამუდამოდ დაივიწყო ეს ჩემი ცხოვრების ისტორიაა ქერემ 12 წლის ვიყავი როცა მამა ჩემი იმ ქალთან წავიდა ვიცი მაგრამ მას შემდეგ წლები გავიდა დაივიწყე ამის თქმა ადვილია არ გესმის რაც გრძნობ როცა მამა შენს ვიღაც ქალის სათამაშოდ იხდის ონურ ერთად გავიზარდეთ ის პერიოდი კარგად მახსოვს ვიცი რისი გადატანაც მოგიხდა თუ ასე რატომ არ გჯერა რომ ქალებსა და მათ დაპირებებს ირონიით უნდა შეხედო და მათი სიყვარულის არ რისმუნო ვერ გიმჯერა ასე იყოს ქალებსა და მათ დაპირებებს ნუ დავუჯერებთ მაგრამ ჩვენი დედების ხომ ქალები არიან ექვსი სხვა ისინი დედები არიან ანუ დედები სხვანაირი ქალები არიან რა თქმა უნდა ყველა ქალს შეუძლია დედა გახდეს არა ყველა ქალს შეუძლია ბავშვი გააჩინოს მაგრამ ყველა დედა ვერ გახდება ალლაჰმა შეისმინოს თქვენი ლოცვა გმადლობ ალლაჰმა შეისმინოს ხანდახან გონია რომ დედას მამა მართლა ძალიან უყვარდა შენგან ეს 20 წლის მანძილზე რამდენჯერ მომისმენია უკვე 20 წელია მისი გარდაცვალების დღეს აღნიშნავს ალბათ მამა ჩემს საკუთარ თავს ახსენებს უნდა რომ სინდისი კენჯნიდეს რადგან მიატოვა რა უცნაური ხარ წლები რაც უფრო გემატება მით უფრო აუტანელი ხდები ონურ აქ ხართ? აქ ვართ დედა სტუმრები წავიდნენ? წავიდნენ შვილო, ჩვენს ხომ არ წავიდეთ? წავიდეთ დაჯექ ისევა, ჯერ ადრეა დასხდეთ შვილო, მოდი ზარგი მოგდანდეთ სევალხანი მადლობ ვადექი ბავშვი წოდოა ნორმალურად დაიძინოს წამოდი არა წყალსაც წავუღია მთელი მისი ქონება ჯანდაბამდე გზა ჰქონია თავის ფულთან ერთად გაუგნებული ვარ რა უნდა მოსოკაცია ფიცლად არ ვუნდოდი და იმიტომ რატომ შეჰრაზად აჰმეთისა და შენი ქორწინების წინააღმდეგი რატომ იყო აჰმეთისთვის ცოლა თავისი ქაისერელი ნათესავის ქალიშვილი უნდოდა გონი იმ გოგოს მამას მოელაპარაკა კიდეც მერე აჰმედ დაემუქრა ჩემი შვილი აღარ იქნება თუ შეჰრაზად ცოლად მოიყვანა სონა ამიტომ ვიზი წავედით და ჩუმად დავქორწინდით სონა აჰმედი ამბობდა ამა ჩემი კარგი კაცია და რომ გნახავს აუცილებლად მიგიღებსო
ხო და ჩვენც მივედით. გამოგვაროთ არა? ამით უთხრა ამერიდან ჩემი შვილი აღარ ხარო. ასაში მილება. იცი მის დაგრძელვაზე არ მოსულა ბენო. წარმოგიდგენია საკუთარი შვილი უკანასკნელ გზაზეც კი არ გააცილა. წარმოუდგენელია. მერე მისი ძმა მოვიდა. მეგონა მოსასამძიმებლად მან კი გამომეცხადა. ახლა ხომ ხარ ბედნიერი? ჩემი ძმაც უცხალი რომ არ არისო. რა? მის სიკვდილშიც მემა დანაშაულებენ. აჰმედი ხომ ავტოკატასტროფაში დაიღუპა. ისინი კი ამტკიცებენ რომ აჰმედს ვეჩხუბე. საჭესთან ნასვამი დაჭდა და მანქანის ზღვაში გადავარდა. აჰმედი ნასვამი იყო. იმ ღამეს სანამ უბედური შემთხვევა მოხდებოდა. ერთად ვახშმეთ ბენო. თავის მაძმამ დაურეკა. ჩემზე 1000 საძაგლობა უთხრა. აჰმედი ძალიან გაღიზიანდა. სმა დაიწყო. მერი აუჩემა წავალ მამა ჩემს აველაპარაკებიო. მისი გაშვება არ მინდოდა და მუდარე ვეხვეწე, მაგრამ მაინც წავიდა. არ მომისმინა. საჭესთან ნასვამი დაჭდა. შემდეგ კი ზღვაში ბენო, კარგი, დამშვიდე. დამშვიდე. ამქალმა სინდისი სულ დაკარგა. არ მესმის. ამ სახლში მოსვლას როგორ ბედავს? ბავშვი ავადყოფილა. ჩვენ ეშვეში ვართ. რადგან შვილიშვილი ბიჭია ეგონა თავისას მიაღწევდა. რას ამბობ რა ბიჭი? ბავშვის გვარი ხომ ევლია უღლუა. გვარის გამგრძელებელია. ისევ ამაზე ლაპარაკს უნდა იწყებ ალიქემა. ეს რა არის? მუცლით ბიჭს არ დავატარებ, გვარს ის გააგრძელებს. კარგი, ვითომ არაფერი მithkoms. მეტი რაღა უნდა გეთქვა. იმ ქალსა და მიშვილზე ვილაპარაკობ. მე რეს ნუმიშლი. ამ ოჯახს მხოლოდ ერთი ბიჭი შვილიშვილი ეყოლება და მას მე გავაჩენ. ევლია უღლუების ერთადერთი რძალიც მე ვარ. გასაგებია? ხომ გითხარი მეორე დამთამაზე აღარ დამელაპარაკო მეთქი. ხომ გაგფრთხილე რომ შვილი რომელმაც მე ბურჰან ევლია უღლუა ბუჩა დამიგდო, აღარასოდეს დამახსენო მეთქი. ამას ნუაბო ბურჰან. მამამისის გამო ბავშვს პასუხს მოაგებინებ. ხომ გაიგონე? კიბო ჰქონია. ალლას თო მალე გამოჯამრთელდეს. მისთვის ვილოცებ, სულ ეს არის. მოდერი მეთქი გაჩვენდი. რამალი დაგვიწყებია აჰმედმა მაშინ რა დღეში ჩაგვყარა. იმ გოგოს გამო მამას სახეში შეაპორტყა. მართალია შვილი კარგი ინჟინერი ყავდა, მაგრამ ოჯახის პატივისცემა ვერ ასწავლე. ეს შენთვის 1000 ჯერ მithkoms. ასე არ არის? ასეა ბურჰან, მართალი ხარ, მართალი. მაგრამ ის ბავშვი ჩვენი შვილიშვილია. არა. გაიგე რომ მე აჰმედისგან შვილიშვილი არ მყავს. მაგრამ ბავშვი კი გვაქვს. კიბო. შეღრაზეთ. ხოლდიგი ვარის მოცემაზე უარს არ გეტყვის. ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომელი ხარ. ჯერ ჩემი გამოსაცდელი ვადა არა მოწორულა. მაგრამ შენი წყალობით მილიონიანი ტენდერი მოიგეს. როცა სამსახურში მიღებდნენ დავმალე რომ ბავშვი მყავს, უთხარი გაუთხოვარი ვარ. შვილები არ მყავს და დროის პრობლემა არ მექნება მეთქი. ეს რატომ გააკეთე? რა უნდა მექნა? იმის გამო რომ ბავშვი მყავს, უამრავმა ფირმამ უარი მითხრა. სულ ერთად იმავეს მეუბნებოდნენ. კარგი რეკომენდაციები გაქვთ, მაგრამ რადგან მცირეწლოვანი შვილი გყავთ, სამუშაო განრიგს ვერ მოერგებითო. ვერ ვიჯერებ რა აბსურდული მიზეზია. აბსურდულია, მაგრამ ასეა. იძულებული რომ არ ყოფილიყავი, ასეც ამის ხომ არ გავაკეთებდი. ახლა თუ ვიტყვი რომ ბავშვისთვის ფული მჭირდება, არ მომცემენ და ტყუილისთვის სამსახურიდან გამომაგდებენ. დაზღვევა მკურნალობის ხარჯებს არ ანაზღაურებს? არა.
ხანი ავად რომ გახდა მე დავასყვი. პროფკავშირი? სამი თვეა რაც პროფკავშირის წევრი ვარ. მანამდე კერძო შეკვეთებზე მუშაობდი. რას ვიფიქრებდი რომ ოდესმე ასეთი პრობლემის წინაშე დავსგებოდი. მამა შენისგან არაფერი დაგჭა? სახლი, მაღაზია. მამა ჩემიც კი ბუთი გარდაიცვალა. რაც გაგვაჩნდა ყველაფერი მის მკურნალობას მოვახმარეთ. კარგი დედა, ჰოლდინგში რომ ივა მოვაგვარებ. ხვალ უკვე მიიღებს ნოველო. რა მოხდა? დედა შენი იყო. ბურაკი ისევ ფულს გთხოვს. უკვე დავიღალე. იმდენი ფული გავიგზავნე რომ პირადად მე 5 უნივერსიტეტს დავამთავრებდი. ასეა. ამერიკაში მაგისტრატურა ძვირი სიამოვნებაა. რა მაგისტრატურა? მართლა დაიჯერე? არ მგონია სწავლა ბოლომდე მეიყვანოს. ყოველ წელიწად თავში ახალი სისულელე მოსდის. დედა ჩემი მეტის მეტად გაანებურა და ამის ბრალია. არა ურჩევს. დედა შენს ნუაწყენინე ფული გაუგზავნე. სხვა რა გზა მაქვს? მაგრამ ამ სისულელეებმა დამღალა. შახშეღრიარ. როგორ ხარ? შენი დონ კიხოტი გასეიმებს? სანჩო განსას მიესალმე. საჭმელი აქვს ჩემოთ? აბა ქრისტეს მოვედი. უგემრიელეს კერძებს აკეთებენ. კარგი, წავიდეთ. ძალიან მომშვიდა. შეჰრაზად, მომისმენ, რაღაცას გეტყვი, ოღონდ უარი არ თქვა. აკა, კაპიტანი ამაზონ ვილაპარაკებ. ერთი წუთით გაჩვენდი და მომისმენენ. ჩემი მანქანა $15,000 მაინც ეღირება. იქ აღარ გაიმეორო. მართლა? გალერეაში მივიყვანდა, როგორც კი გაიყიდება ფულს მოგცემ. აკანი, მადლობ აკან, მაგრამ არ მინდა. ხომ გთხოვე 2019-კი? არა. გთხოვ. ჩემო ძვირფასო ადამიანო, გმადლობ. ჩემი უახლოესი მეგობარი ხარ, მაგრამ არ მინდა. მუშაობ, კარგი შემოსავალი მაქვს შეჰრაზად. ახალ მანქანას ვიყიდი, რა მოხდა? თავარია გაიყიდოს და ფული ბავშვს გამოადგეს. ანუ ფიქრობ რომ შევაგროვებთ? ცოტას ნელა. ჯობდა ერთიანად გუშავა, მაგრამ არა უშავს. შევთანხმდით არა? მოვიცადოთ. იქნებ ბანკიდან კრედიტი ავიღო. გგონია დაგიმტკიცებენ? ასე მგონია. კარგი, მაგრამ კრედიტს თუ არ მოგცემენ, იცადე მანქანას გავყიდე. კარგი. მომეცი, არ მოგცემ, უნდა ვნახო. აქ რა ხდება? მომეცი. ბურჯუ, ეს რა ჩაიდინე? ჭიქები დაიმსხრა. ყველაფერი ბუქეთის ბრალია. მოდი აქ. იცოდე გაგლახავ, ბურჯუ. დებია, დებია. ბურჯუ. ბურჯუ, მოდი აქ. ბურჯუ, დებია, მიშველე. მიშველე, დებია, დედა ჩემი გამლახავს. არ გაგლახავ, შვილო. რა ხდება, დედა? სამკაულები რატომ ამოალაგეთ? ისე, დათვალიერებდი. გმადლობ. დილამშვიდობისა. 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 იქნება ამიხსნათ სამსახურიდან რა მიზეზი დამითხოვეთ. კონვერტი გახსენით და წაიკითხეთ. აქ არაფერი წერია. როგორ არ წერია? თქვენი კვალიფიკაცია არასათანადოდ მიიჩნია, ეს მიზეზი ეს არის. 3 დღეში ჩემი კვალიფიკაციის დონე როგორ გასაზღვრეს? არ ვიცი, ხელმძღვანელობა მასე გადაწყვიტა. დაუჯერებელია. შესაძლებლობის წარმოჩენის საშუალება მომეცა? ამ გადაწყვეტილებას არ ვეთანხმები. აქ ყველაფერი წერია.
გინდა ეთანხმეთ და გინდა არა. ეს თქვენი ნება. სამსახურიდან თქვენმა ბრძენმა უფროსმა დამითხოვა რა? ონურაქცალმა. საკმარისია. თავხედი, სუპრე. მომისმენთ უკვე მეტი მოგდით. დაცვას გამოვუძახებ. ახლა ვიმიბრძანდით. კარგი მივდივარ, მაგრამ იცოდეთ, ამას არ შეგარჩენთ. მალე დარწმუნდებით, რომ კვალიფიკაცია საკმარისზე მეტი მაქვს. ჩემო საყვარელო. მოდი ჩავიცოთ. აი ასე. ბუნო. ჩემო ბიჭი ლამაზია. ლამაზია. ჩემო ლამაზო. კარგად რომ გავხდები სკოლაში, ხომ წავალდედება. რა თქმა უნდა, წახვალშულო. სკოლაში ივლი, უამრავი მეგობარი გეყოლება. ველოსიპედით ვისეირნებ. ჩემო საყვარელო. შვილო. დამელოდე. კარს გავაღებ, კარგი? კარგი. მე გავაღებ ნიგარხანი. გამარჯობა შვილო. შვილი სანახავად მოვედი. მისმა პაპამ, რომ თუ არ ყოს. სიმართლე ერთია, კიდევ ერთი შვილი გვყავს. ნება მომეცი ჩემი შვილი ნახო. გაზრდილია? ძალიან. ქუჩაში რომ მენახა ნამდვილად ვერ ვიცნობდი. ხრათვის იყო ბოლოს რომ ნახეთ. კან? ბებია საკოце. აკოце. ბებია შენ სანახავად შურიდან მოვიდა. მაგოце. მოდი მაგოце. შვილო. ჩემო პატარა. ჩემო ძვირფასო. კა, საყვარელო. ბებია სიყვარულო. ჩემო პატარა. ჩემო საყვარელო. ჩემო ძვირფასო. ჩემო პატარა. შვილო. კან. შენ ოთახში წადი და ითამაშე, კარგი? ბებია სურათი დაუხატე, არ გინდა? წადი. ნიგარხანი. გისმე შერასათანი. კანი თავის ოთახში წაიყვანეთ. დიახ. ბებია სურათი უნდა დაუხატოს. მე და კანი ახლა ერთად ვითამაშებთ. იცოცხლებს? აცოცხლებ.
რა დიდი ჰანიმე ამდენ ხან სად არის სადაც ბურჰანბეი მოვა ბადრიჯანი ისევ შეწვი ნიმეთ რამდენჯერ გითხარი მშობიარობამდე შემწორის ჭამა მეკრძალება მეთქი ბურჰანბეი მასე ისურვა ფუსუნჰალი მრა მექნა ჩემთვის ცალკე მოამზადე ამ სახლში ყოველს თავისი ახირება აქვს ამ საჭმელს ვერ შევჭამ მამა მოვიდა მამიკო საღამოშიდობისა ბურჰანბეი საღამოშიდობისა დამში მამიკო ჩამოხდი ერთი ჭიქა წყალი მომიტანე ნეიმეთ ახლავე მომიღევი დღეს რა აკეთეთ არაფერი მამიკო მოგეც უთხარი რომ კალვისტარი არ წამართვას შენი დორი ხომ არ არის შენზე უფროსია უფროსებს კი პატივისცემით უნდა მიმართო ბუქეთს დაიკო ბუქეთი უნდა დაუძახო კარგი პაპა მოსულა მოდი ჩემთან მოდი მოდი დაჯექე საღამოშიდობისა საღამოშიდობისა ხიათ მთელი დღე მუშაობდით დავიღალეთ რა თქმა უნდა ხშია მირთი ბურჰანბეი ნინოც უფრო გააწყვე ახლავე ბებია თქვენი სად არის არ ვიცი პაპა თავის ოთახშია ცოტა ხნის წინ სათხეს წავიდა მაგრამ ჯერ არ დაბრუნებულა მამა როგორ თუ წავიდა სად წავიდა უკვე გვიანია უნდა წავიდე ცოტა ხანს კიდევ დარჩით ერთად ვივახშმოთ არა გმადლობ შვილო ალბათ ბურჰანბეი უკვე მეძებს როგორც გნებავთ შეჰრაზად თუ წინააღმდეგი არ იქნები კიდევ მინდა რომ მოვიდე რა თქმა უნდა მობრძანდით ამ სახლის კარი ყოველთვის ღიაა თქვენთვის აი მოაშორეთ ტელეფონი სახში დაუტოვებია მამა თუ არ გამოიყენებდა ამ ქალს ტელეფონი რატომ ვუყიდეთ რატომ
ტელეფონის გამოყენება არ იცის. რამდენჯერმე ავუხსენი, მაგრამ ვერ ისწავლა. აი შენ გავახშმათ? ხო. ოთახში ადით, იმეც ადინეთ. ბუქეთ შენ და წაიყვანე. დადით. ამოვალ და შეგამოწმებთ. ამ ქალს ასე დროს გარეთ რა საქმე აქვს? საწავიდა. საიდან უნდა ვიცოდე, მამა? რამე ხომ არ დაემართა? მოსლა იკადრე? მე კი ვიფიქრე სახლის გზა დავიწყდა მეთქი. გამომართვი შულო ჩემს ოთახში აიტანე. ასე გვიან სადიხავე. სავახშმოთ რატომ არ დასწრებით? არ გშიათ? დამოდით. შეკითხვა დაგისვი. ამ შუაღამეს სადიხავე. საქმეზე. ესე იგი საქმეზე. მოთმინებას მუდამაკარგვინებ. მიპასუხე, ამ დრომდე სადიხავე მეთქი. უკვე გიპასუხე ბურჰანბე. საქმე მქონდა. მომისმინე. თუ ახლა იმ ქალთან იყავი? თუ შენ იმ ქალთან იყავი? ხო, რას მიზამ თუ ვიყავი? მოკლავ. მომკალი. დუბლის პროექტი ჩვენგან დიდ პასუხისმგებლობას მოითხოვს. იმ დღეს დეტალები ხომ განვიხილეთ? ხომ დამშვიდდი? პროექტთან დაკავშირებით წყნარად ვარ. ო, ასეა. მალე მშენებლობას დავიწყებთ. მაგრამ პროექტის კოორდინატორი ვინ იქნება? ამაზე არ გულაპარაკია. ისედაც ცხადია. რა თქმა უნდა შეჰრაზათი. რატომ? პრემია მან მიიღო. პრემია მიიღო, მაგრამ ფირმაში ახალი თანამშრომელია. ასეთი საპასუხისმგებლო საქმის გაწყობას შეძლებს? შეძლებს. დიდი სამუშაო გამოცდილება აქვს. ხომ ნახე? დამიჯერე. შენ იმჯერა, მაგრამ შეჰრაზად ჰანიმს ვერ ვენდობი, მაპატიე. რატომ? რამე შეამჩნიე? ჯერა, მაგრამ მომავალში აუცილებლად შევამჩნევ. ონორო, ამაზე ბევრი გვისაუბრია. უამრავი მსგავსი ქალი გვინახავს. ასეთი დარწმუნებული ნუ იქნები, ქერემ. ქალები სუსტი, უპრინციპო არსებები არიან. მასე ნუფიქრობ. შეჰრაზადცემდე, ყველაფერში. ნახავ ერთხელაც ყველას სასიამოვნოდ გაგვაოცებს. დამიჯერე, მისი ნდობა შეიძლება. იმედი მაქვს. ჭამის სურვილი დავკარგე. ჟანდაბა. თქვენი ვახშმეთ. ალი ქემალ, არ მეგონა დედა შენი ასეთი გაბედული თუ იქნებოდა. ოჯახის უფროსი ბურჰანევლი აუღლო, არაფრად ჩააგდო. რას ნიშნავს არაფრად ჩააგდო? როგორ ლაპარაკობ? ასია, რა გიგვირს? ვერ დაინახე? სახლში შუაღამის დაბრუნდა, მაგრამ ამასთან ხმის ამოღება ვერ გაბედა. სხვათა შორის სახლიდან ის ალმასისწვიანი გულსაბნევიც გაქრა. რას ნიშნავს გაქრა? ეგ დედა შენს კითხე. ცხრამეტი წლის სოლქმარ მივართ, ნადირ ჰანიმ. დღემდე შეცდომა არ დაგიშვია. ამჯერად გაპატიებ. მაგრამ იცოდე, მეორედ ასეთი რამ აღარ გაბედო. დაუნდობელი ნუ იქნები. ალაჰის გეშინოდეს. ჩვენი შვილიშვილი ავად არის. სინდისი საერთოდ დაკარგე? ჩემი შვილიშვილი? ჩემი შვილიშვილი როგორ არის, როცა ის ბავშვი ერთხელაც არ მინახავს? ბურჰან ბეი,
ამას ნუ ამბობ. ნახვა თვითონ არ მოინდომე. აჰმედმა რამდენჯერ გთხოვა. თურქული ენა არ გესმის ადამიანო. თუ სხვა ენაზე გელაპარაკები. შვილის სახელად აჰმედი არ მყავს. არც ის ბავშვია ჩემი შვილიშვილი, თუმცა გამოჯანმრთელებას მაინც მოსურვებ. უამრავი ფული გაქვს. კარგი, თქვა ჩემი შვილიშვილი არ არის. ამ თანხით ხომ ბავშვის სიცოცხლეს გადაარჩენ. იმ ბავშვის გადასარჩენა $150,000 რატომ უნდა გადავიხადო? მისთვის $150,000 მიცემას მირჩევნია $1 მილიონი საავადმყოფოს შევწირო და ამით ასობით ბავშვის სიცოცხლე გადავარჩინო. ბურჰან ბეი, ამაზე ლაპარაკი დავამთავრე, გასაგებია? ძალიან მწუხარ შეჰრასად ჰანიმ. თქვენი საკრედიტო მოთხოვნა არ დააკმაყოფილეს. რატომ? ამ თანხის დაბრუნება შევძლებ. ვერაფრით დაგეხმარებით. ეშიმ ჰანიმ, ხომ აგიხსენით რა მდგომარეობაში ვარ? თქვენი გამოსაცდელი პერიოდი ფირმაში ჯერ არ გასულა. ხო, მაგრამ მალე გადის. თანაც ჩემმა პროექტმა მნიშვნელოვანი პრემია შეჰრასად ჰანიმ დამერწმუნეთ. ეშიმ ჰანიმ, ეს ფული გასართობად ხომ არ მჭირდება, საქმე ბავშვის მკურნალობას ეხება. ვიცი და ძალიან მწუხვარ. გარანტიად რას გთავაზობთ? უძრავ ქონებას გულისხმობთ? დიახ. სამწუხაროდ არ გამაჩნია. თუ ჩვენს მოთხოვნებს დააკმაყოფილებთ, შეგიძლიათ განაცხადი თავიდან შემოიტანოთ. დამერწმუნო, დახმარება ჩვენ ძალიან გვინდა. ხო, მაგრამ ფული სასწრაფოდ მჭირდება. ისმენთ? შეჰრაზად ჰანიმ, გამარჯობა. გამარჯობა. სამწუხაროდ თქვენთვის ცუდი ამბავი მაქვს. არ ველოდი ასეთი რამ თუ მოხდებოდა. რა მოხდა? კანის დონორის ზუსტუნი ნორვეგიაში მცხოვრები ავადმყოფისთვის შესაფერისი აღმოჩნდა. რა? რადგან თქვენ ფული ვერ იშოვეთ და ნორვეგიელმა ოჯახმა ეს საკითხი მოაგვარა, დონორი ნორვეგიაში გაემგზავრება. როდის გიხდით? რას ამბობთ, აცილაბეი? სამწუხაროდ ასეა, შეჰრაზად ჰანიმ. ვიცი, ალბათ შეუძლებელს გთხოვთ. მაგრამ თუ კვირამდე ფულს იშოვეთ, დონორს ვთხოვთ ოსლოში აღარ წავიდეს. ისე მოხვედი? ძადი მანქანა მოამზადე. ბურჰან ბეი. არ მეგონა ამდენად უსინდისო თუ იქნებოდი, რომ ჩემთან მეორედ მოსვლას გაბედავდი. ბურჰან ბეი, გთხოვთ მომისმინეთ. თავმოყარება სულ დაკარგე? სიამაყე და ღირსება არ გაგაჩნია? ბურჰან ბეი, გემოდარებით. ერთხელ კიდევ მომისმინეთ. თავიდანმანება შენი მოსმენა არ მინდა. ბურჰან ბეი, გთხოვთ მომისმინეთ. კანისთვის დონორი ვიპოვეთ, მაგრამ მისი ძმის ტვინი სხვა ავადმყოფისთვისაც მისაღები აღმოჩნდა. ის ქალი ოსლოში აპირებს წასვლას. ბურჰან ბეი, თუ კვირამდე ფულს ვერ ვიშოვი. შენეთყვი თუ მე ვუთხრა. პროექტის ხელმძღვანელი ხარ, ამიტომ შენ უთხარი. ჯერ ვერ დავუკავშირდით? დავუკავშირდი. მოდის ონურ ბეი.
იდეალისტური. თუ გინდა კიდევ მოვიფიქროთ. ჩემი აზრით საჭირო არ არის. ომურბენ შეხვედრაზეა. დიახ. გადავცემ ნახვამდის. გამარჯობა. ომურბენ დამებარა. მიბრძანდით გეუდებათ. გმადლობთ. დამებარეთ. Evet, buyurun. დიახ, მოგზანდით. დავზანდით. Işıkçen. რამეს დავეოთ? არა, გმადლობთ. არაფერი მინდა. დავიწყოთ. შეჰრაზად ხანიმ. Biz ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ დუბაის პროექტის ხელმძღვანელად დაგნიშნოთ. შემწარი კომში მოგიტანეთ ონორბეი. ნახეთ რა სურნელი აქვს. მოგეწონებათ. დედა თქვენმა აგარაკის ბაღში დაკრიფა. თევროს ხეების მოვლაში ატარებს. არც მიგვირს. მამა თქვენის დანატოვარს უფრთხილდება. Sağ მადლობ პირდევს. გასასიამოვნო მუსიკა. მოგეწონა? ძალიან. მართლა? ადეგი საყვარელო. დალი. სიცხე რამდენი აქვს? ოჩახ. 37 და 2. კიდევ ხომ არა უწია? არა, მეტად არა. გასაგებია. საავადმყოფოში მყოფოში მოვიყვანო? არა, ამჯერად საჭირო არა. ბაწაკი პატარა. 38-მდე რომ აუწიოს? თუ აუწევს ამოიყვანეთ. კარგი. წყალს სვამს? სვამს, ბევრ წყალს სვამს. დააგვერდით და შემატყობინეთ. კარგი. გმადლობ ათილაბე. მომართლა ფული ხომ არ იშოვეთ? სამწუხარო ჯერ არა. ხომ იცით ხოლ პარასკევია? მეც ვიცი რომ პარასკევია. დახვამდის ათილაბე. გმადლობთ. გამომშვიდობისა. გამომშვიდობისა.
შუაღამეს აივანზე რას აკეთებ, ნადიდე ხანიმ? არაფერს ვფიქრობ. რაზე ფიქრობ? მთელი ეს წლები შენ სინდისში, სამართლიანობაში, კეთილგონიერებაში იჭვი არასოდეს შენ პარვია ბურჰანბე. ახლა კი მიგვირს გული ქვასავით ცივი რატომ გაგიხდა? ნადიდე ხანიმ. მაგ თემაზე ლაპარაკს აღარ ვაპირებ. ლაპარაკს არც მე ვაპირებ. თვითონ მკითხე რას ვფიქრობო. როცა ღამე თავს ბალიშს შედადებ, შენს გულს მოусმინე, იქნებ გითხრას, რომ არასწორად იქცე. შაბათამდე ნახონდის. სასიამოვნო კვირა დღეს გისურვებთ. შეჰრაზად ხანიმი არ მოდის? არა, მუშაობს. ალბათ გაიგეთ, დუბაის პროექტის ხელმძღვანელად დანიშნეს. დიახ, გავიგე. თქვენი თუ მოხობ. შენ ალმაატის პროექტს უხელმძღვანელებ. შეჰრაზად იგი დუბაის პროექტს. პერსპექტიული ახალგაზრდები ხართ. უпроსტურად წარმატებული ქალები. შეჰრაზადი კარგი არქიტექტორია. ასეა, გეთანხმებით. კარგ არქიტექტორს ერთი შეხედვით ვცნობ. ორივე ძალიან კარგები ხართ. გმადლობთ. შეჰრაზათის საქმე ცოტა უფრო რთულია. რატომ? ონური კარგი ბიჭია, მაგრამ ცოტა მკაცრია. მამამის სულ არ გავს. მუსიმბეი არ იყო მკაცრი? აბრეშუმოვი თერბული იყო. ქერენბეის მამა? ისიც მასეთი იყო. ორივე არაჩვეულებრივი ადამიანი იყო. ალაჰ მანათელში ემყოფოს. ეს მანქანა კიდევ დადის ბიდია იელჩინ. თუ გინდა წაგიყვან და ნახავ დადის თუ არა. სასიამოვნო კვირა დღეს გისურვებთ. ნახონდის. აქ სივრცის პრობლემაა. კიდევ სად მითხარით? აი აქ. მართალია. თუ ჩვენგან არაფერი გინდათ წავალ. რა თქმა უნდა, წადით. ჩვენს თითქმის დავამთავრეთ, მალე წავალთ. ნახვამდის? ნახვამდის. მართლა ნურჰაიეთანიმ. გისმენთ? ინფრასტრუქტურისა და განვითარების სამინისტროში შეხვედრა გვაქვს. ორშაბათს დაურეკეთ და დრო დაადგინეთ. დიახ, დავადგენ. მომავალ კვირას არქიტექტორებთან თათბირი გვაქვს. ნახოთ რა სიტყვიან. ლევანდ ბეისკენ დაურეკეთ. დიახ. ნახვამდის. ნახვამდის.
მოგწონდეთ? მოგზანდით. ონურ ბეი. შეიძლება დაგელაპარაკოთ. გისმენთ? მე ფირმისგან ვალად თანხის აღება მინდა. $150,000 მჭირდება. ესე იგი $150,000 გჭირდებათ. დიახ. Tebrik საქმე მოსალოდად გაქვს შეჰრაზადანი. Gerçekten. ასეა. Daha 3 ay ვინმე ფიქრობდა, რომ ფირმისგან, რომელში ჯერ მხოლოდ 3 თვეა მუშაობთ, ფულის სესხებას მოინდომებდით. isteyebiliyorsunuz. Bravo. კოჩო, დუბაის პროექტის ხელმძღვანელად დანიშნამ, საკმაოდ გაგათამამათ. მნიშვნელოვანი პროექტის ხელმძღვანელობამ დიდი განბედაობა შეგძინათ. გასაგებია. მაპატეთ. ძალიან მწუხარ. ჩათვალოთ, რომ არაფერი მithქვამს. შევთანხმდით? როდის კიდევ ერთხელ გიხდით? შეჰრაზადანი. არ არსებობს ფირმა, Her ne sebep რომელიც 3 თვის თანამშრომელს $150,000 ვალად მისცემს. vermez. იცი? ბოდიში უკვე მოგიხადეთ. გთხოვთ, დაივიწყეთ. დიდი ბოდიში. ნახვამდის. მაგრამ მე მოგცემთ. ოღონდ ერთი პირობით. ჩემთან ერთ ღამეს გავატარებთ. რა? მხოლოდ ერთ ღამეს. და $50,000 თქვენი იქნება. ვინგული ვართ. მხოლოდ შემოგთავაზეთ. არ მისმის ასე რატომ განერვიულდით. ჩემთან ერთად ერთი ღამე გაატაროთ და $50,000 თქვენი იყოს. როგორ შეგიძლიათ ასეთი უხამსი წინადადება შემომთავაზოთ? თავი ვინ გონიათ? დუბაის პროექტისთვის სხვა არქიტექტორი იპოვეთ. შენობაში, სადაც თქვენი მყოფებით ფეხს აღარ შემოვადგამ. ანუ ჩემს შემოთავაზებას არ დათანხმდებით. არასოდეს.
თანახმოვა. ოღონდ რამდენიმე პირობით. მხოლოდ ერთი ღამე. ამის შესახებ არავინ გაიგებს? და ეს შემდგომ თანამშრომლობაზე არ აისახება. სხვა? სულ ეს არის? ხოლმე მავე ღამეს ავიღებ. ხელზე. როდის? ხვალ. კარგად ვიქნები? რა თქმა უნდა, კან. მეიდე იქთან ზღახები. მე და დედიკოგი დავილაპარაკებთ. კარგი. გამოდი. მდგომარეობა გაუარეს და ათილა ბეი. ფული ვიშოვე. დონორს დაელაპარაკე და უთხარით რომ ჩამოვიდეს. შეღრაზათანი, მე კი დავილაპარაკები, მაგრამ ათილა ბეი. ფული ვიშოვე. ხვალ მოგიტანთ. ხვალ? დიახ. ეს ჩვენი კომპიუტერული ლაბორატორია, ნახე? კარგია. რამდენი კომპიუტერი დგას? არ ვიცი. რამდენია ონურ? მაჩვენე დედა. მართლა კარგი გამოსულა. ონურ. ისმენ. ლაბორატორიაში რამდენი კომპიუტერი დადგით? 30. ძალიან კარგი. მართლა არაჩვეულებრივი საქმე გაკეთდა ფერიდე. მუსინ აქსალის სახელობის ტექნიკური ლიცეუმი. მე მიფიქრებდა. რა კარგია რა? იმედია მალე მამაშენის სახელობის ლიცეუმ შენს გახსნი ქერემ. შენ იცი? აი ჩვენი ქიმიის ლაბორატორია. არ მინახავს მაჩვენე? ასე? როგორი გამოვიდა? ვესწავლთ ნახავ. მინდა გახსნამდე ყველაფერი კიდევ ერთხელ შევამოწმო. მერე კი ჩვენთან წავიდეთ. ბივახშმოთ. კარგი. უბრძამხვალ ონურ. ამ საღამოს ამცალია სევალჰანი. ვერ წამოვალ, საქმე მაქვს. საქმე? რა საქმე გაქვს? საქმე მაქვს. რა გიგურს? ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია მაესტროს მიერ.